ზურს წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი დღისთვის და დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის რიგით ბოლო სტუმრები. ესე გრანდიოზულად ვასრულებ ჩვენს გადაცემას. დუეტი ლეონი მოგიხსენებათ, თუ რაღაცა ერთი კვირის წინ თუ არ ვცდები, სატელეფონო ხაზე იმყოფებოდა ლევან წვერავა, ჩვენ დავაპრემიერეთ სიმღერა იასამანი და სწორედ მაშინ ლევანმა აღნიშნა, რომ 6 რიცხვში სწორედაც რომ დუეტი ლეონი ახალი პროექტით იქნებოდა ჩვენი სტუმარი გადაცემის რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ხო, უი. და დღეს მოკლედ გვესტუმრა ლევან წვერავა თავის ულამაზეს უმშვენიერეს მეუღლესთან ერთად, ნინისთან ერთად, ხო მასია, და მოკლედ დუეტი ლეონი. აი ასეთი ამბებია. როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ? ცოტა გალოდინეთ, მაგრამ არა უშავს, ხო, ღირდა ლოდინეთ. ხო, რა თქმა უნდა, ყოველთვის ეგ არ არის პრობლემა. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით სრულიად საქართველოს დიდი სიყვარულით, რა თქმა უნდა, დიდი მონატრებით, დიდი მონატრებით და ესეთი ენერგიებით, რომელიც მომძლავრებულია ჩვენში პირდაპირ. ძალიან მაგარი. კარგი, ესე იგი, მე მაინტერესებს ახლა ამ პროექტზე უნდა გვიამბო შენ. გვითხრა რა ხდება. ხო. ამ პროექტზე უნდა გვიამბო და რა ხდება. ეს არის ძალიან მაგარი პროექტი, ხაკო? იმიტომ რომ ეხლა ყოველად არის ნინი აქ. ლეონი ზოგადად იცი კიდე ჩვენ ჩემს ლეო და ნი, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივად, და რა მიხვედრილი ვარ, რა ჭკვიარი ვარ, ძალიან მარტივად, ხო, ისე ყველაფერი გენიალური მარტივიაო. ესე გენიალურად დაიბადა ჩვენი დუეტის სიტუაცია. იმიტომ ნინის წარმოდგენაშიც არ ქონია, უბრალოდ ეგ მე მომივიდა აზრად, რომ რატომაც არა, როდესაც აი ერთ დღესაც გაიყვიდა ესე და რატომაც არა. ხო, ჩემი ტვინი ფიქრობს ყოველთვის კომერციულ რაღაცეებზე. აქედან გამომდინარე, სულ მქონდა რაღაც რაგა მეკეთებინა, მაგრამ და რა შემექნა მაგალითად ნინისგან, ხო? ესეთი, იმიტომ რომ შენს გვერდით ესეთი ულამაზესი ქალბატონია გიმშვენებს წლების განმავლობაში და შეგიძლია რაღაც გააკეთო და გვერდით და ხო, გვერდით დაიყენო, რატომაც არა, ხო? და როგორც მოგეხსენება, გავაკეთე ესეთი პროექტი ლეონი, სადაც დუეტის დატვირთვა აქვს ძირითადად ამ ყველაფერს და გადავალ უკვე ჯგუფიდან, ცოტას გადაუხვევ ჯგუფში, იმიტომ რომ სეიშენი ამ ეტაპზე იმ რეკავერი გახსოვს ალბათ ჩვენაც ალბომი გავაკეთეთ, თავისი სადღაც 12 სიმღერა ჩაიწერა, დაასრულდა სოლო კონცერტით ძალიან ანშლაგით ქალაქ უთაიში. ამ წუთის მდგომარეობით სამწუხაროდ ბიჭები არ არიან ქვეყანაში, ხოლოდ მე დავრჩი. და რადგან შენ დარჩი გადაწყვეტე, რომ რატომაც არა ახალი პროექტი და სიახლეები? ხო, იმიტომ რომ ჩემთვის მუსიკა არის თამდევი ჩემის ცხოვრების და ნებისმიერი საქმის წინაპირობა, იმიტომ რომ მე ამ საქმის გარეშე ვერაფერს ვერ ვაკეთებ გულიანად, პირდაპირ უნდა გავაკეთო მუსიკა და რაღაც, მუსიკა და რაღაცა, შემდეგ უკვე რაღაცა. ხო, ეგეთი, ესე იგი, ესე რომ ვთქვა, რა არის ჩემი დოპინგია და სტიმულატორია. აქედან გამომდინარე, შემეძლო ჩეულები, რომ როგორც ნებისმიერ ჯგუფის წევრ, ჯგუფში ყველა სოლისტია, ხო, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი სოლისტია. ანალოგიურად არ გზღუდავს არაფერი, რომ შენ თავი წარმოაჩინე ჩეულებლივად. შემეძლო ჩემი სახელი და გვარი ყოფილიყო ლევან წვერავა და აფიშირება უფრო მეტად გამეკეთებინა პუბლიკისთვის და მასისთვის, მაგრამ და არის კიდევაც რაღაცა დუეტები შენ ჯგუფ სეიშენის გარდა გაგშაწერილი? კი, მაქვს სოლო პროექტებით უკვე. ამ შემთხვევაში გავაკეთე ეგეთი რაღაცა, მოდი გავაკეთებ დუეტს, რომელიც ძალიან ალბათ ახალი იმაში იქნება, რომ ოჯახური დუეტია, ცოლქმარია, სხვა დატვირთვა ექნება, რაღაცა ვიზუალური მხარეც შეიძლება ძალიან ლამაზად გამოვიდეს და აი კომერციულად. კი, მე ყოველთვის მივესალმები, რომ სცენას ყოველთვის უხდება ვიზუალი. ანუ მარტო აქ არ არის საუბარი, ვინ როგორ მღერის, ასევე უნდა იყოს რაღაცა ისეთი რა, ლამაზი სანახავი, ხო? ხო, მე რატომაც ეგრე ვარ ყოველთვის? არის ეგრე არის და ერთი ალბათ ერთი წინგადადგმული ნაბიჯიც ალბათ ეგ არის. რა თქმა უნდა, ჩვენთანაც უკვე ითამაშა დიდი როლი ამაში, იმიტომ რომ პირველივე გასროლა, ესე რომ ვთქვა, ჩვენი გავაკეთეთ იტალიაში ჩვენი სოლო კონცერტი,
ემიგრანტებს შევხვდით და ალბათ იმ ხელა სიყვარული წამოვიღეთ და სულ ვიძახი ხოლმე, ანუ ის იყო ჩემი პირველი გადადგმული ნაბიჯი და ალბათ ცდა თუ რას მოგვიტანდა ეს დუეტი, ხო? ეს დუეტი. მაგრამ იმდენად მაგრათა ესე რომ ვთქვა, ჟარგონულად წამოიღო ამ ყველაფერმე, ჯერ ხო ნინი აავს ეს მე. ანუ ფაქტობრივად დაიტესტა იტალიაში ეს დუეტი. კი, დაიტესტა და ძალიან დიდი სიყვარულები და ემოციებით აღვივსეთ და ნინისთვის იყო ეს ყველაზე მთავარი ნაბიჯი, იმიტომ რომ დაენახა ღიმიღირს, გავრისკო, გავაკე то. Нини, я хба интересуюсь, ай, шен, ай Леванма гайгоца, ну, гадацквито, ро эс проекти рагаца каргия визуалис фривес, полафе рагаца оджахури дуэти. Шени реакция рогори иqo ай ам дрос. Рамденат мартивад датахвти ам полафес да конда шен сурвели имиса, ром эс полафери иqopili qo исе, рогорц вткват ориве скурт. Миусалмеби срулия საქართველოს, თქვენს მაყურებელს. რა შეიძლება, ანუ სიახლეები ზოგადად მიზიდავს და როდესაც ესეთი ადამიანი გიდგას გვერდით დასაყრდნობი, ну რატომაც არა. ყველაფერი, რა ვიცი, ну ზოგადად მარტივად არ ხდება. და ისე არ ხდება, ხო, ცხოვრებაში? ხო, რომ საჭიროა ყველგან და ყოველთვის. კი, მაგრამ როცა მამაკაცის იმედი გაქვს. მე საერთოდ აი კი ბატონო, მე მინდა აღვნიშნო, რომ აი ლევანმა იმდენად ლამაზად ჩამოყალიბა ეს დუეტის თემა შენთან მიმართებაში, თუნდაც რომ ყოველთვის აი მივესალმები მსგავს მამაკაცებს, რომლებსაც შეუძლიათ აღიარონ ქალის სილამაზე, მისი გვერდში დგომა და ასე შემდეგ. ეს ძალიან დასაფასებელია. ძალიან, ძალიან და ვთვლი რომ თან მე მაქვს ეგეთი რაღაცა, მე ძალიან მიზანდასახული ადამიანი ვარ თაკო და არადოს არ მიყვარს უკან დახევა. ყოველთვის ვიძახი რომ მიზნამდე უნდა მიხვიდე აუცილებლად, ხო? მიზნამდე უშრომელად არაფერი არ ხდება. ძალიან ბევრი შრომაა საჭირო, ბევრი შეიძლება იმედგაცრუება მოყვეს ამ ყველაფერს, მაგრამ მე ჯგუფში სტაჟი გავლილი მაქვს, ხო? იმიტომ რომ 25 წლის არის უკვე სეიშენი, აქედან 20 წელიწადი უკვე დედაქალაქში ცხოვრობ და ამ ქაოსში ვარ ჩაბმული თავიდან ბოლომდე და გავიარეთ ყველა ეტაპი, რამ რასაც შეიძლება წელშიც გავეტეხეთ და რა რა უფრო წელი მიდიხარ, მით უფრო ბევრი მტერი და რა თქმა უნდა, მაგრამ უკვე ნი ადამიანი ხდება გზა. გამოცდილებებით უკვე ხურჯინით გაქვს უკვე მთელი გამოცდილებები და რა თქმა უნდა უნდა გამოიყენო ყველა. მე ვფიქრობ უნდა გიხაროდეს კიდეც, რასა ბევრი მტერი ყავს. ხო, გაძლიერებს. თავისავად გაძლიერებს და ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა შენ მართლა ასე თუ ისე კარგი ხარ, ხო? იმიტომ რომ კარგია მუდამ მტრიანი. რა თქმა უნდა. კარგი ხი, ჩემ აინტერესებს ჩვენ ახლა დავაპრემიერეთ მედიკო კარტოზიას სიმღერა იასამანი ხომასია და თქვენს პროექტში, ანუ მოისაზრება ძირითადად აი ძველი სიმღერები, რომლის ახლებურ ვერსიებსაც თქვენებური ვერსიებს მოვისმენთ თუ იქნება ის სიმღერები, რომელიც პირადად აი თქვენ თუ შეიქმნება. რა თქმა უნდა, იქნება როგორც ეს ხომ სოფლიო ტენდენციაა, ხო? ძველი სიმღერების განახლება დღეს არ არის მარტო ჩვენთან არ ხდება და რა თქმა უნდა გაახდება, ხო? თავარი არის მეც და შენაც შეიძლება რაღაც ერთი სიმღერა ავიღოთ და სრულიად სხვა სახით შევთავაზოთ. რა თქმა უნდა, ხო? უკვე ჩვენს გემოვნებაზეა ეს ყველაფერი დამოკიდებული, რას როგორ გავაკეთებთ და რა თქმა უნდა მრავლადაც იქნება ესეთი სიმღერები და პირდაპირ გეტყვი რომ ყველა სიმღერას თაკო დამეთანხმები, ალბათ ნებისმიერი ჟანრის სიმღერას თავისი სილამაზე მას განსხვავებული, აი ყველაფერს და როცა რაღაც სიმღერას ელემენტა ერთი მსმენელიც კი ყავს, ესე იგი ის რაღაცა შექმნილია. კი და ყველა შემსრულებელი მე ვფიქრობ მაინც თავისებრო დასრულებს, ხომ ესე შეუძლებელია რომ ერთნაირად შეასრულოს რა თქმა უნდა. და რა შეიძლება ახალ სიმღერებს, დღევანდელი სიმღერა მაგალითად ახალია, რაც პრემიერა იქნება. შევხვდეთ ახალ წელს, თემატურიც არის რა თქმა უნდა და ისეთი ადამიანი არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო, ვიცი რომ შემეკითხები, მაგრამ დავასწრებ ამას, ჩემს გვერდით არის ძალიან მაგარი ადამიანები და ადამიანი პირველ რიგში ერეკლე დიდია, უნიჭიერესი მუსიკოსი, ძალიან მაგარი კაცი, ძალიან მაგარი მეგობარი ჩვენი და ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელი, რომელიც აუცილებლად რა თქმა უნდა ყოველთვის გჭირდება მომღერალს, რაც არ უნდა ეტაპზე იყო, ესეთი ადამიანი თან რო ყავს ძლიერი, ხო, მუსიკოსი გვერდით, ჩვენთვის კიდე უფრო მეტი იმედი. რა თქმა უნდა, ნინისთვის მით უმეტეს აუცილებელია, იმიტომ რომ მე ეკლემ ანუ ჟინი და ანუ სტიმული მომცა იმის რომ აი მიდი ნინი გამოგივა და ეს ჩემთვის ანუ ბევრს ნიშნავდა. და ერთს იმას ვიტყვი რომ ნინის შემთხვევაში ეხლა მე ეტაპობრივად ვაპარებ ეხლა რაღაც რაღაცებს ხდები რომ იქ რო დიდი სცენა, ინტერვიუ, ტელევიზია, ეხლა იწება ნინის და ყველაფერი და ერთსაც ვიტყვი დავამატებ ნინის ეს დუეტი ამღერება, ეს უკვე ჩემი იდეაა და ხალხს ვეტყვი ჩემს მენელს ჯერჯერობით ნუ მოიწ
ნახოდნენ ისგან ისეთ სიმღერებს, ისეთ რაღაცებს, რა იrato. ნინი ამ მომენტში არის ჩემი პროექტის ძალიან რეკლამის კარგი ნაწილი და ჩემ სიმღერებში ძირითადად საწყის ეტაპზე იქნება ბექოკალებში და სცენას რა თქმა უნდა გამელამაზებს, მაგრამ ცალკეულად ერეკლესთან და კარგ მუსიკოსებთან ერთად ნინი ვოკალის პედაგოგთან მუშაობს და დახვეწავს ნელ-ნელა ყველაფერს და რა თქმა უნდა მომავალში უკვე თავისი სოლოებიც ექნება სიმღერებში. იმიტომ რომ არ ვაპირებთ გაჩერებას, უკვე 800 სიმღერა არის ჩვენს რეპერტუარში შექმნილი და ჩვენს რეპერტუარში კიდე იქნება ის სიმღერებიც, რომლებიც სეიშენში ბოლოს გავაკეთე რეკოვერი გეცოდინება, რომ ის ჩემი პროექტი იყო და იქედანაც რომ ზოგი გაჰიტებულია უკვე ეს სიმღერები, აუცილებლად გამოვიყენებთ ჩვენს კონცერტებზე და ძალიან ლამაზად და კარგად შევეგებებით ყოველთვის ხალხს.